სამყაროსა და ინდივიდის თანაარსებობა მისი ნამუშევრების მთავარი თემაა. ედმონდ კალანდაძის ყოველი დილა ახალ ნამუშევარზე ფიქრით იწყება. შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში მისი ფერწერული და გრაფიკული ტილოების გამოფენა დღეს გაიხსნება. ჩვენი ორმხრივი სურვილი იყო ეს, იმიტომ რომ ბატონი ედმონდის გამოფენის მოწყობა პატივი არის ხელოვნების მუზეუმისთვის. ნამდვილად მინდა გითხრათ, რომ 10 წლის წინ იყო პირველი გამოფენა პერსონალური ხელოვნების მუზეუმში, რომელმაც უდიდესი წარმატებით ჩაიარა და ახლა ვფიქრობ, რომ ასე კიდევ უფრო მეტი წარმატება ელის მის გამოფენას. ფერთა განსაკუთრებული შეხამება, ყველაფერის თავისებური განცდა და ეპიზოდები მისი ცხოვრებიდან. ტილოზე გადატანილი ედმონდ კალანდაძის სამყარო დაკვირვებული თვალისთვის მარტივად ახსენებულია. გუშენის არ დაინახე. რისი გაკეთებას თვით არ დაინახე გონების თვალით, ამას ვერ დახატა. ჩემი ნამუშევრის თქვენ თუ დაკვირვებული თვალი გაქვთ, განსხვავებული ნიშანი ის არის, რომ მე არაფერს არ ვიგონებ. ყველაფერი რაც აქ არის, მე ჩემი თვალით მაქვს ნანახი. აი გურის პეიზაჟია ესა. ეს პირდაპირ აი ჩვენი სახლიდან ჩანს, ეს ისე აქ არის ხოლმე. ეს აქ ძალიან ბევრჯერ გაკეთებული, ერთი და იგივე მოტივია, მაგრამ მე ვესვის, რომ იცით ის ულამაზესია, როგორც ცრის, რაღაც გურული ძალიან თავისებური ფერთა ცვლა ეს მონაცვლეობა. ქალაქის მგზავრობისას შემჩნეული პეიზაჟები ძალიან მალე ტილოზე ინაცვლებს. უყვარს ნადირობა, თევზაობა, ყველაფერი ის, რაც ბუნებასთან აახლოვებს. თუმცა ნათელი ფერების მიღმა მხატვრის ცხოვრების რთულ ეპიზოდებში დაუფლებული ემოციებიც იმალება. ჩაქცეული სახლი, რომელსაც მხატვარი საკუთარ თავთან აიგივებს, მისი ერთ-ერთი საყვარელი ნამუშევარია. მოხუცი კაცი თოლში, ეს რაღაც ბიოგრაფიულიც არის ყოველმხრივ და თან ჩვენი ძველი მოგონებებსაც უკავშირდება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ხო გეუბნებით, როცა აი რო ყველაზე მეტად თქვენ მკითხეთ, რამდენად ეს არის უფრო დაკავშირებული, აი თქვათ, რასაც ყובה ხოლმე, როცა იხსენებს, იხსენებს თავის ბავშვობას, იხსენებს თავის მეგობრებს, იხსენებს აი იმ რაღაცებს, რაც უნახია. აი ლექსის კითხვის დროს, აი ცეკვის ყურების დროს, სიმღერის მოსმენის დროს, ფერწერის ნახვის დროსაც იგივე გნობა უნდა გაგიცდეს. სილამაზის განცდა უნდა დადეუფლოთ. აი ეს არის მიზანი მხატვრობის. კალანდაძისეული ქართული ფერადი პეიზაჟები ოპტიმისტური და ამავდროულად სევდიანია. ხშირად გამოყენებულ ფერებს ის არასტანდარტულ სახელებს არქმევს. ვიტყოდი, რომ აი ძალიან ქართულია. სწორედ ხალისიან და ისეთ ფერს კი ის უყურებს ხოლმე ფერთა შეხამებებს. აი რანაირია, რანაირი ცვლილება აქვს. აი თქვათ ეს ხე, საყვარელი ხე მისი, დღის დედოფალი. აი როგორ იცვლის თავის ფერს და რანაირი ხდება და ეს მთები როგორ ფონზეა. ამიტომ ხშირად ჩანაწერებიც აქვს ხოლმე და ძალიან ზუსტად ცდილობს, რომ აღნიშნოს თქვათ აქვს თევზის მუცლის ფერი, ფერი იქ რაღაცა ბროწეულის ყვავილის ფერი. ხატვრის ფერად აზრებს და ემოციებს დამთვალიერებელი კიდევ ერთხელ შეაფასებს. ედმონდ კალანდაძის ტილოები შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში 29 ნოემბრამდე დარჩება.